მოგწამლობ დედა რა გინდათ რატომ უნდა მომწამლო? ნიკ, მოიცადე, ნიკ. ვინ ხარ დედა ნორმალურები თუ ხარ? რა ინგლისურის მასწავლებელი მოდის? ვინ არის რა უნდა? მომისმინე კაცო, ეხლა ეს მასწავლებელი არის სახელმწიფო პროგრამით ჩამოსული აქ. მე კი არ ვუხდი ფულებს. ჩემ თემ უკას ამეცადინებს, ამაზე ენაცვალოს დედა, ამას. მერე რატო ჩვენთან გაანაწილეს მაინც და მაინც? ესე მოხდა ნიკოლოზ ეხლა და რა მოხდა ჩვენთან? რატო უნდა მეწინოს ჩემ სახლში მე ფეხზე დამდგარ. ხო შეიძლება დავწვევ. გადი დამანებეთ ამი ვიღაცა იქნება ისიც ახლა ჯოჯო გაჩერდი და ისე რა მოვიდა, გაჩერდი ეხლა ნიკოლოზ. ისე მოვიდა და ერთმანეთს გადაგაბავ წვები სწორთავეს და კაცრ წვებით ამას უყურე შენ. Hello, may I come in? გამარჯობა. Hi, teacher. Hi, how are you? Teacher, Come in, come in. Hi. გამარჯობა. She is my. She is your mother. Yes. And he's my father. Okay. Very well. გაჩერდი ბიჭი შეიშალა მაზერს და I am ისა მამინაცვალი როგორ არის? Father change. Change, change. Yes, yes. My name is Nicholas. My name is Catherine. Oh, she is Yes. my snake. Oh, snake! Snake. Big snake. Snake არა, კობრა, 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 კობრა. She's my cobra. კობრა. კობრა. ანაკონდა, ანაკონდა. ანაკონდა იქეთ ოთახშია წამოწეული დაგორგლილი. ნიკო! აჰა, ასე სინდა, ასე სინდა. შაგით სინდა. I am cold. Give me bread. No, we not sick. ქართული ქართულად ლაპარაკობ? So-so, ცოტა ცოტა. ცოტა ცოტა. ხაჩაპური, ხინკალი, and მწვადი, მწვადი. შენ ქართულის მასწავლებელს დაუდგი კუბო. ხალი რო ესწავლებია პირველი არაფერი უჭირს მწვანე და ხაჩაპური. ქამი, ქამი. მობრძანდით. Thank you very much. მობრძანდით. ნამდვილად კარგი ბიჭი. ხო, ნიკოლოზ, გავედი ეხლა მე და აბა შენ იცი. ხო, მიდი, შენ მიდი მიხედე საქმეს, ტომარია მოზარ მიდი. ხო. შენ დაწიეთობით წერე. ისე რომ გაგვაცნოთ თქვენ Yes. შვილები კინდერ თუ ჩემი შვილი, ერთი შვილი. ერთი შვილი ძალიან კარგი. მყავს. მეუღლე? მეუღლე არ დაშორდით ერთმანეთს. დედა დამეწვა გული საცოდაობით ახალგაზრდა გოგო მეუღლეს გაშორებული. იეს! რა არის ნიკოლოზ? ვარჯიშს შენ თუ აკეთებ? მოდი აგე, მოდი ერთი წუთით საქმე მაქვს შენთან. ეს სად უნდა დავაწვინოთ დღეს? სად უნდა დავაწვინოთ? ნუ სად უნდა დავაწვინოთ და ჩემ ოთახში დავაწვენ ეხლა სტუმარია და პატივი. ჩქარი ხარ გადაწყვეტილების რატო, ნიკო? რატო და გეტყვი ამ წუთში. ეს იქნება ჩამოსული ახლა რაღაცა ნისლიანი ალბიონიდან. კი, კი. ინგლისიდან ნესტიანი მყარია ძალიან. მერე. ეს დავაწვინოთ ჩემთან საშრობში. გამოვაშრობთ ერთიანად. იმდენად. მე როგორ ვერ მივხვდი რომ გამოშრობა უნდა და შენ უნდა გამოაშრო. შინგირასო რა კარგი ხარ. გამოგაშრო მე შენ მერე გამოგაშრო. რა უნდა შენ? უცხო ადამიანი რა უნდა შენთან? რა უნდა შენთან? ნიკო, რა უნდა? ისე სხვათა შორის სხვათა შორის მეც მინდა ძალიან ინგლისურში მომზადება. You and მეც. ოღონდ აქ ვერ ვიმეცადინებ ხალხმრავლობაში მეფანტება გონება. სასტუმრო ვიცი აქ ახლოს. Yes. და იქ რომ ამეცადინოთ. Okay. შენ გენაცვე რა მიყვარს კაცო ეს უცხოელები გიგებენ იმ წუთში ესა დემოკრატია. ეს და ძალიან კარგი. კი ბატონო, ესე იგი სასტუმროში გადავალ, ასილანის სასტუმროში შამპანური დამჭირდა, ძვირი მიჯდება. რაღაცა სხვა უნდა მოიქნას. ისა ცისმო! ხო, ნიკ. ცის! ხო, გენაცვე. შენ რო ერთი სამი თვის უკან მეუბნებოდი, ასე თუ გააგრძელებ მოქცევას, საერთოდ წავალ სახლიდანო. ხო. როგორ ვიქცეოდი ხო არ გახსოვს მაშინ? შინ გენაცვალ. კიდე გახსოვს კაცო? ხო, რომ მითხრა რომ ისე გავაგრძელო. მოდი რა, გამოდი. რა იყო, რა დაგემართა? რა იყო, რატომ იკლავ გულს? რა იყო, რა მოგეწონა მაგ აქ ჩეკინებულში, კატების ნათრევს მაგას რო შეგედო. რას კარგავ? გადავიმტვრე აი აქ ბარზახზე მაგას მაგ ერთი ბეჭედში წავყავ მაგას. რა იყო რა მომითხრა კალი? ხალხი რო გავდივარ, ვაი შენ დედასო, ყველა მე შემომნატრი. შენ დედასო მეც ვამბობ, კი. ხო, არა ეხლა და შენ ხო, რა იყო, რას საგავს, ქალს მაინც გავდეს იქ ქმარი ყავს გაშვებული ორჯერ გამოცვლილი შვილები. შენ ხო რას ლაპარაკობ, ბოლო ზარიდან მოგიტაცე. კი, ბოლო ზარიდან მოგიტაცე შენ. კი, იუმორი, კი, იუმორი ხარ სულ. მოდი გადი, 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 გადი. ბოლო ზარი რა ხარ რა? რა მაინტერესებს ქალბატონო, თქვენ საიდან ხართ? მე ამერიკელი ვარ. აი, ამაშია საქმე, ამერიკელი რო ხართ, ხო ხედავთ რა დღეში ვარ? ვარ ოკუპირებული და ანექსირებული. ხო. ჯერ დაიწყეს ლოჯიდან, ლოჯი წამართეს, მერე სპალნაც მიისაკუთრეს და ვარ საშრომში გამოწვდეული. მაგრამ დღეს ღამე შეგიყვანთ საშრომში, საშრომში ყვავის იქაურობა. ყვავის იქაურობა ისეა გალამაზებული ყველაფერი. მაგრამ იმედია რომ თქვენც როგორც ამერიკელი და დემოკრატი ქალბატონი, თქვენს კონტინგენტს განალაგებთ ჩემთან. კი, yes. აი და დამეხმარებით რომ ჩემი სახლი ისევე იყოს გადაჭიმული ცინცაძებიდან დუმაძეებამდე, როგორაც იყო ადრე. Okay. აა? სად არიან კაცო? შედი ერთი. აქ ხარ გიპოვე ძლივს როგორც იქ და კაცო რა იყოთ როგორ ახარ? კი და მაცეს ლაპარაკს მივესალმე კაცო. რა მაგა შენ Hello. როგორ ახარ? როგორ ახარ? მეცადინეობ ხო? როგორ ახარ? ეს ანგელოზი ვინ არის? ეს არის ინგლისურის მასწავლებელი სახელმწიფო პროგრამით არის და ჩვენთან იცხოვრებს ჩემთან. შენ გამოიკიდე მატორიან დღეს რას ეს არის ინგლისურის მასწავლებელი? ეს არის. ხო, ეს არის არა. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან. ხო, არ გეშლება არჩევაში, ძალიან. ცისმარი სად? ცისმადი! არ არის სახლში? მოვა ცოტა ხანში, მოვა რა თქმა დედა, რა სიმაღლეზე ცხოვრობთ, რა უბედურებაა, უფ. ნიკო, რა კარგი ინგლისური მასწავლებელი შემოუშვიე შენ თან სახლში რა, აი ეგ არის. კი. აბა ჩემთან ვინ იმას განაწილეს, ნუ რა გენახავ. ისეთი გარეგნობა აქვს ძროხას შემერია ბოსტნში დავაბი. იმას ძროხა რა იყო. მე ერთი წუთი დაგტოვებთ, მოვალ ახლა. ჩემო კარგო ადამიანო, ჩვენი ურთიერთობის საწყისი ეტაპია და თქვენი სახელები თქვა თუ შეიძლება? My name's Catherine. Oh, I am second hand. What? რა იყო რა, რამე არასწორად გითხარი თუ რათ იყურები წუქალი თვალებით ეხა? I am second hand შენი ინგლისური არ გაიშვა, შენი ინგლისური არ გაიშვა. აი რა გაქია? შენ რა უნდა გელაპარაკო? ძალიან კარგია აქ მომწონს. უკაცრავად, რა მაინტერესებს? ქართული გესმის? ცოტა არა, მე კი ინგლისური ვიცი, მაგრამ მე რო დავიწყო ეხლა აღარ გავჩერდები. რა მაინტერესებს თქვენ ინგლისურს რომელი პროგრამით ასწავლით ეხლა ეს TOEFL-ი, ბოკი თუ ცინცაძე გუგეშაშვილი? TOEFL. TOEFL. კი. რა TOEFL-ი ეხლა იცით რა არის? შეიძლება თქვენ ახლახანს ჩამოხვიდეთ, მაგრამ TOEFL-ი ძალიან მოძველებულია აქ ეხლა. ცინცაძე გუგეშაშვილით ვისწავლეთ ყველამ კაცო ეხლა. დოდო, შენ კი გახსოვს თქვენ არ გეცოდე გუგეშაშვილი იქ საგარეო მოლაპარაკებებზე ავტომატს რო ამოიღებდა და გამოუშვით დახმარებაო. მაგის ინგლისური ყველას ესმოდა იქ კაცო, რას ლაპარაკობ? დოდოს ისა ახალ წელს რო დააკაკანებდა ავტომატს ტრანსტირი ტყვიებით Happy New Year ისე იწერებოდა როგორც აგერ გიყურებ ახლა. My darling, my შენა ძალიან. გული, რა შეაწუხე კაცო, გული ამ დოდო დუმეშაშვილი. რა გინდა, შენ დოდო დუმეშაშვილი, დოდო დუმეშაშვილი. იცის ეხლა ამერიკელმა ქალმა დოდო დუმეშაშვილი. ჩაიგდე ენა, შენ არ გელაპარაკებიან, კაცო, გელაპარაკები ადამიანს. კი, ამერიკელი. ამერიკიდან ხარ ჩამოსული, არა? Yes, yes. აბა უყურე. შენად ეხლა როგორც მასწავლებელი ეგრე ხარ ჩამოსული თუ როგორც ჰუმანიტარული დახმარება? რომელი ხარ ეხლა? ბრიჯი თუ კრეჩი ხარ? აა, ბანებე, crazy. Crazy boy, აზრი არ არის რას ბოდავს. Drinking ჩახეთქი გინდ დღეს მთელი დღე სვავს, არაფერი არ უჭამია. არავის არაფერს არ ავუწევ, გაიგე შენ მე. ხო. შესავით არ რა მაინტერესებს, ამერიკიდან ჩამოხვედით ხო თქვენ? Yes, ამერიკიდან. და შიგ ამერიკაში ცხოვრობ თუ კოლონიაში სადმე? ამერიკაში. აჰა. შენ რა მაინტერესებს თქვენ ეხლა my darling, my sugar, ჩემ ხელა ხარ, რას ამბობ, ჩემი ისა ხარ. იქ ამერიკაში ვის იცნობ? What? ამერიკაში ცნობ, ხო საზოგადოებას. ერთი წუთი იქა ჩაიგდე ენაში. ამერიკა დოდო ისა ისა ციცო დონდუას თუ იცნობ? Oh, I don't know. 10 წელია გათხოვილია, იქ გლიჯავს ყველაფერს. არ ვიცი ვინ არის, არ ვიცი. გადამრებ გოგო, ციცო დონდუა ყველა მიცის ამერიკაში, ვისაც არ უნდა კითხო. I don't know. სახეზე მაინც გეცოდინება, გააჩუმე ენა შენ ერთ წუთს. კარგი, ეხლა და ეხლა მისმინე, ეს უნდა იყოს ამერიკაში და მე ადანაუპებოდე, სად არის სამართალი? იცი რას გეტყვი შემო კარგო, შენ რო ჩახვალ იმ ამერიკაში, იმ ობამას უთხარი, როს კოლუმბი შუა ზღვაში ამერიკას დაეძებდა, ხო, მაშინ შოთა რუსთაველი ვეფხისტყაოსანებს წერდა თქო. აი ეგ უთხარი იმას, რა ქვია, ჩემო ეს თუ მოახერხებ ის მიგადა. ხო. Okay. რას წერ შენ, რა ვერ დაწერე კიდე გენაცვალე. ნიჭიერი ბავშვია კაცო უცბად აუღებს. იცი ნიჭიერია, რატო არ იქნება აუღებს ალღოს უცბად საკაცო. აა ვინ არ აღავს ნიჭიერი, დედა თუ მამები? რა ენა გაქვს რა ეხლა უნდა ეგონა ხო ეწყინებოდა. რა მქნა. რა შედი შენ, საით გაგიწევია კაცო, თქვენთან მომედი და სად მიდიხარ? არცად კაცო. მოიხედე ეხლა შენი სახელი შემახსენე ერთ წუთი. კეთრინ. ხო, კეთო. მოიხედე აბა აქეთკენ. ეხლა ერთი რაღაცა ვაკითხე ეხლა შენ ნუ ჟუჟუენებ ამასაც თვალებს იცოდე. გაფრთხილებ რა წინასწარ რა გეუბნები რა. ადამიანი ხარ ძაღლი ხო არა ხარ რა. ხო და ამის ცოლია შენ არ იცი ვინ. ეგ როგორ დაინახო სიფცაჩი დამთავრებული საკითხია. ამას წინ სოფელში მყავდა წაყვანილი ჩემთან რა კაცო რა რო დაინახა. ესა ის ჯანიანი ქალია გაიგე გამოიყვანა ვიქტორას 200 კილო ეგოს ანუ დასხო მუქთი თუ არა. შე ეს გაახოხა ეგ მუქთი. კარგი, ეხლა ერთი გოგო, შე კიდე რა. რას ლაპარაკობ? აქ და ჰაერში აჭერაჭერილი ხორცები, რას შენ ეხლა იმდენი გაქვს დალეული ჰაერში ხარ აგდებული მართლა რა. აჰა, ხო აქ კი გაჩება კი შუშაბანდები თავზე შენ ძალიან. მიდი შენ შუშაბანდებს მიხედე კაცო, სოფლელი ეს. არა ნაკლები შენა ხარ. რა იყო ნიკოლოზ? თუ შეიძლება მე? არა. აბა მე არ შენ თუ იცეკვებ თორე მე სადღაც შემიძლია სავსე მაქვს ბარილებით სახსრები შვილო. წერე შენ. ეს ხო არ გაგიჟდა კაცო. ვაიმე დედა! რა იყო ქალო რა გადაგრია? რა შვები ნიკოლოზ ოჯახში ეგრე? რა? ჯული! რა იყო რა ვიცი მე კაცო. ნატოში რო კიდე შესვლა და ვაიმე! ნატოში რო კიდე შესვლა და ევროკავშირში ვათმობ ურთიერთობებს. ვაიმე ვაღრმავებ. გაჩერდი ეხლა გაცმადი კაცო. რა გინდა ქალო გაცმადი. ალო აქ იყავი და ხმა არ ამოიღე. მე საერთოდ მეძინა ქალო რა შუაში ვარ მე. ნანი ნანატრი მეძინა საერთოდ მე კაცო. ქალო გაჩერდი. გაჩერდი ეხლა. ხელი დაგარტყა რა გინდა? რა გინდა? ვაი გაჩერდი, კაი გაანებე ქალო. თავი. გაანებე ქალო, თავი. ადი შენ კიდე ფეხი და შალდაბა შენ. შეჩათლა. კარგი ქალო, ეხლა გაჩერდი, არის დაიწყო ეხლა. გაჩერდი. გაჩერდი ქალო, გაჩერდი გაუშვი. დედა გაჩერდი ქალო. გაჩერდი ქალო, მე რა შუაში ვარ? მეძინა მე გაჩერდი ეხლა. დედა არ ევროკავშირში ვარ, ნატოში ვარ, გოგოჩო. მე. დედა. ვაიმე ნიკოლოზ! ნიკოლოზ, დედა ძალიან დავარტყი ჯული. ძალიან დაბადა ჭირი შენ კაცო. დედა მე ჯული ძალიან დავარტყი. ნიკოლოზ! ვინ ხარ დედა მუდიანა გულები ხარ უკვერანი ვინ ჯანდაბა ამათავს ხო ვერ დავლიე ერთი ჭიქა ღვინო კაცო ამ ოჯახში. წამოდი შენ კიდე. დავლიოთ ბოლო-ბოლო და ჩვენ მაინც დავლიოთ თითო ჭიქა აქ თენოსთან ჩავიდეთ კათხაში ქვევით. ჩავიდეთ კაცო რა პრობლემაა? წამოდი და ერთი ორი ჭიქა დავლიოთ როგორ არის ის სიმღერა? რომელი? ისა წინა გარებს დავაცალე რუშკები. წამოდი. ასე მიყურებ გოგო რა. წამოდი შვილო შენ ძალება არ უნდა ისწავლო რაც დამიდექ სწავლა ხე კაცო. წამოდი წამოდი. დავაცალე რუშკები. ასე მიყურებ გოგო.